მოგესალმებით. Ამ ვიდეოში განვიხილავთ R სტრატეგიას დეტალურად. სესიაში განვიხილავთ შემდეგ თემებს: R სტრატეგიის სტრუქტურა და ფუნქციები და R სტრატეგიის მაგალითები. R სტრატეგიის მოკლე მიმოხილვა. ეს სტრატეგია შემუშავებულია კომპანია PFOREX-ის მიერ. Კურსები ამ სტრატეგიის შესახებ ხელმისაწვდომია სწავლების სექციაში სხვადასხვა ენებზე ვიდეო და ტექსტურ ფორმატში. ეს არის სტრატეგია მაღალი შესრულებითა და საიმედო შედეგებით, კვეთს და ნორმალურ ბაზრის ტრენდზე, რევერსული წერტილების განსასაზღვრად. Strategia სხვა სტრატეგიებისგან განსხვავებით იყენებს მხოლოდ ტრენდის ხაზს შესაბამისი რევერსული წერტილების და გარკვეული პირობების საპოვნელად. Არსებობს R სტრატეგიის სამი ტიპი, რომელშიც ტრენდის ხაზი ითვლება მხარდაჭერის ან წინააღმდეგობის ხაზად, ტრენდის მიმართულებაზე დაფუძნებით. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ მწვერვალსა და ველს. R სტრატეგიის ტიპები. პირველი ტიპი. ფასის ტრენდის რხევის შემდეგ ტრენდის ხაზთან ახლოს, თუ ძლიერი რევერსიული სანთლის ნიმუში ყალიბდება ტრენდის ხაზთან, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა. გაჯერებული ყიდვა გაყიდვის პირობები RSI ან სტოქასტიკის მეშვეობით ადასტურებს შექმნილ სიგნალს. ხარის სიგნალი შეიქმნება ფასის ტრენდის ხაზის მიმართულებით შემცირების და რევერსიული სანთლის ნიმუშის გამოჩენის შემთხვევაში. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ ველს დათვის ტრენდზე. თუ RSI ხაზი გადის 20-მეათე დონეს. R სტრატეგიის ტიპები. პირველი ტიპი. ფასის ტრენდის რხევის შემდეგ ტრენდის ხაზთან ახლოს, თუ ძლიერი რევერსიული სანთლის ნიმუში ყალიბდება ტრენდის ხაზთან, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა. გაჯერებული ყიდვა გაყიდვის პირობები RSI ან სტოქასტიკის მეშვეობით ადასტურებს შექმნილ სიგნალს. ხარის სიგნალი შეიქმნება ფასის ტრენდის ხაზის მიმართულებით შემცირების და რევერსიული სანთლის ნიმუშის გამოჩენის შემთხვევაში. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ ველს დათვის ტრენდზე. თუ RSI ხაზი გადის 20-მეათე დონეს ან სტოქასტიკური ხაზი გადის 20 დონეს მწვერვალის მიმართულებით, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა და ხარის ტრენდი დადასტურდება. დათვის სიგნალი შეექმნება ფასის ტრენდის ხაზის მიმართულებით ზრდის და რევერსიული სანთლის ნიმუშის გამოჩენის შემთხვევაში. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ ველს ხარის ტრენდზე. თუ RSI ხაზი გადის 60-მეათე დონეს ან სტოქასტიკური ხაზი გადის 80-მეათე დონეს სკერის მიმართულებით, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა და დათვის ტრენდის დადასტურება. განვიხილოთ ამ სტრატეგიის სპეციფიკაციები. ის შესაფერისია ბაზრის ტრენდისთვის. მისი შემადგენელი ელემენტებია: ტრენდის ხაზი, რევერსიული სანთლის ნიმუში, RSI და სტოქასტიკი. ის გამოიყენება ყველა სიმბოლოზე და ყველა ტაიმფრეიმზე. შესვლის ფასი ყიდვის ორდერისთვის, ეს არის ხარის რევერსიული სანთლები ტრენდის ხაზთან ახლოს ან მხარდაჭერის ხაზთან ახლოს. შესვლის ფასი გაყიდვის ორდერისთვის, ეს არის დათვის რევერსიული სანთლები ტრენდის ხაზთან ახლოს ან წინააღმდეგობის ხაზთან ახლოს. Stop loss-ი ყიდვის ორდერისთვის განლაგებულია რევერსიულ წერტილზე სანთელზე დაბლა. Stop loss-ი გაყიდვის ორდერისთვის განლაგებულია რევერსიულ წერტილზე სანთელზე მაღლა. Take profit-ი ყიდვის ორდერისთვის უტოლდება სანთლის სიგრძეს შესვლის ფაზე მაღლა. Take profit-ი გაყიდვის ორდერისთვის უტოლდება სანთლის სიგრძეს შესვლის ფაზე დაბლა. დადასტურებებია: დაფარული დივერგენცია და დივერგენცია კონვერგენცია. განვიხილოთ რამდენიმე მაგალითი. ვერცხლის ფასი შემცირდა და ტრენდის ხაზის აგება შეიძლება ოლივ ველის შეერთებით. ფასი გადავიდა ტრენდის ხაზის მიმართულებით, რომელსაც მხარდაჭერის ხაზის ფუნქცია აქვს. ჩაქუჩი სანთლის ნიმუში გამოჩნდა ტრენდის ხაზთან ახლოს რევერსიული წერტილის მისათითებლად. სავარაუდოა, რომ ფასი გაიზრდება შესვლის ფასის გავლის შემდეგ. შემდეგი მაგალითი გუჩვენებს დათვის სიგნალს, რომელშიც ტრენდის ხაზი წინააღმდეგობის ხაზი აერთებს მწვერვალებს. როდესაც ფასი მიუახლოვდა ტრენდის ხაზს, ჩამოყალიბდა მოწყვეტილი ვარსკვლავის ნიმუში, ხოლო შემოგრუნების წერტილი განისაზღვრა დაღმავალი ტრენდისთვის. მეორე ტიპი.
ფასის ტრენდის რხევის შემდეგ, ტრენდის ხაზთან ახლოს, როდესაც ფასი კვეთს ტრენდის ხაზის მეორე მხარეს, დახურვის ფასთან ერთად ყალიბდება ძლიერი რევერსიული სანთლის ნიმუში და შესაძლებელი ხდება რევერსიული წერტილის აღმოჩენა. გაჯერებული ყიდვა გაყიდვის პირობები RSI ან სტოქასტიკის მიერ ადასტურებს სიგნალს. ხარის ფორმატი. მას შემდეგ, რაც ფასი მცირდება ტრენდის ხაზის მიმართულებით და კვეთს მას სანთელთან ერთად, რომლის დახურვის ფასის ტრენდის ხაზზე დაბალია და თუ ჩდება ძლიერი რევერსიული სანთლის ნიმუში, მაშინ იქმნება ხარის სიგნალი. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ ველს დათვის ტრენდზე. თუ RSI ხაზი გადის მე-20 დონეს, ან სტოქასტიკური ხაზი მე-20 დონეს მწვერვალის მიმართულებით, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა და შედეგად ხარის ტრენდის დადასტურდება. დათვის ფორმატი. მას შემდეგ, რაც ფასი იზრდება ტრენდის ხაზის მიმართულებით და კვეთს მას სანთელთან ერთად, რომლის დახურვის ფასიც ტრენდის ხაზზე მაღალია და თუ ჩდება ძლიერი რევერსიული სანთლის ნიმუში, მაშინ იქმნება დათვის სიგნალი. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ ველს ხარის ტრენდზე. თუ RSI ხაზი გადის 70 დონეს, ან სტოქასტიკური ხაზი გადის მე-80 დონეს ფსკერის მიმართულებით, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა და შედეგად დათვის ტრენდის დადასტურდება. განვიხილოთ ამ სტრატეგიის სპეციფიკაციები. ის შესაფერისია ბაზრის ტრენდისთვის და გამოიყენება ყველა სიმბოლოზე და ყველა ტაიმფრეიმზე. მისი შემადგენელი ელემენტებია: ტრენდის ხაზი, რევერსიული სანთლის ნიმუში, RSI და სტოქასტიკი. შესვლის ფასი ყიდვის ორდერისთვის, ეს არის ხარის რევერსიული სანთლები ტრენდის ხაზთან ახლოს, ან მხარდაჭერის ხაზთან ახლოს. შესვლის ფასი გაყიდვის ორდერისთვის, ეს არის დათვის რევერსიული სანთლები ტრენდის ხაზთან ან წინააღმდეგობის ხაზთან ახლოს. Stop loss-ი ყიდვის ორდერისთვის, განლაგებულია რევერსიულ წერტილზე სანთელზე დაბა. Stop loss-ი გაყიდვის ორდერისთვის, განლაგებულია რევერსიულ წერტილზე სანთელზე მაღლა. Take profit-ი ყიდვის ორდერისთვის უტოლდება სანთლის სიგრძეს შესვლის ფაზზე მაღლა. Take profit-ი გაყიდვის ორდერისთვის უტოლდება სანთლის სიგრძეს შესვლის ფაზზე დაბლა. დადასტურებებია დაფარული დივერგენცია და დივერგენცია კონვერგენცია. განვიხილოთ რამდენიმე მაგალითი. AUD და USD ფასის ტრენდზე ტრენდის ხაზმა შეაერთა მინიმუმ 3 ველი მხარდაჭერის ეფექტით ფასის მოძრაობაზე. მეორე გადაკვეთის შემდეგ დათვის სანთლის დახურვის ფასი წინააღმდეგობის ხაზზე დაბლა. ამის შემდეგ შეიქმნა ძლიერი ხარის სანთლის ნიმუში და სიგნალი ჩამოყალიბდა გარკვეულ შესვლის და გასვლის ფასებთან ერთად. შემდეგ მაგალითში ტრენდის ხაზმა, როგორც წინააღმდეგობის ხაზმა, შეაერთა 3 მწვერვალი. გრძელმა ხარის სანთელმა გადაკვეთა ტრენდის ხაზი დახურვის ფასთან ერთად. ამის შემდეგ ჩამოყალიბდა ძლიერი დათვის სანთელი დახურვის ფასთან ერთად ტრენდის ხაზზე დაბლა, დაღმავალი რევერსიული წერტილის დასადასტურებლად. მესამე ტიპი. ფასის ტრენდის რხევის შემდეგ ტრენდის ხაზთან ახლოს, როდესაც ფასი მთლიანად კვეთს მას, თუ ყალიბდება ძლიერი რევერსიული სანთლის ნიმუში, მაშინ შესაძლებელი ხდება რევერსიული წერტილის აღმოჩენა. გაჯერებული ყიდვა გაყიდვის პირობები RSI ან სტოქასტიკის მიერ ადასტურებს სიგნალს. ხარის ფორმატი. მას შემდეგ, რაც ფასი შემცირდება ტრენდის ხაზის მიმართულებით და მთლიანად გადაკვეთს მას და გამოჩდება ძლიერი ხარის სანთელი, მაშინ შეიქმნება სიგნალი. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ ველს დათვის ტრენდზე. თუ RSI ხაზი გადის 20 დონეს, ან სტოქასტიკური ხაზი გადის მე-20 დონეს მწვერვალის მიმართულებით, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა და შედეგად ხარის ტრენდის დადასტურდება. დათვის ფორმატი. მას შემდეგ, რაც ფასი გაიზრდება ტრენდის ხაზის მიმართულებით და მთლიანად გადაკვეთს მას და გამოჩდება ძლიერი დათვის სანთელი, მაშინ შეიქმნება სიგნალი. ტრენდის ხაზი უნდა აერთიანებდეს მინიმუმ ორ მწვერვალს ხარის ტრენდზე. თუ RSI ხაზი გადის 70 დონეს, ან სტოქასტიკური ხაზი გადის მე-80 დონეს ფსკერის მიმართულებით, მაშინ შესაძლებელია რევერსიული წერტილის აღმოჩენა და შედეგად დათვის ტრენდის დადასტურდება. განვიხილოთ ამ სტრატეგიის სპეციფიკაციები.
ის შესაფერისია ბაზრის ტრენდისთვის და გამოიყენება ყველა სიმბოლოზე და ყველა ტაიმფრეიმზე. მისი შემადგენელი ელემენტებია ტრენდის ხაზი, რევერსიული ცანცხის ნიმუში, RSI და სტოქასტიკი. შესვლის ფასი ყიდვის ორდერისთვის ეს არის ხარის რევერსიული ცანცხლები, ტრენდის ხაზზე დაბლა ან ხარდაჭერის ხაზზე დაბლა. შესვლის ფასი გაყიდვის ორდერისთვის ეს არის დათვის რევერსიული ცანცხლები, ტრენდის ხაზზე მაღლა ან წინააღმდეგობის ხაზზე მაღლა. Stop loss-ი ყიდვის ორდერისთვის განლაგებულია რევერსიულ წერტილზე სანთელზე დაბლა. Stop loss-ი გაყიდვის ორდერისთვის განლაგებულია რევერსიულ წერტილზე სანთელზე მაღლა. Take profit-ი ყიდვის ორდერისთვის უტოლდება სანთლის სიგრძეს შესვლის ფაზზე მაღლა. Take profit-ი გაყიდვის ორდერისთვის უტოლდება სანთლის სიგრძეს შესვლის ფაზზე დაბლა. დადასტურებებია: დაფარული დივერგენცია, დივერგენცია და კონვერგენცია. გამიხილოთ რამდენიმე მაგალითი. ევროსა და GBP ფასის ტრენდზე ტრენდის ხაზი აერთებს რამდენიმე ველს, შემდეგ ფასი ყველა ტრენდის ხაზს მთლიანად და რამდენიმე სანთლის შემდეგ დათვის ტრენდზე ჩდება ხარის შთანთქმელი სანთელი ტრენდის ხაზზე დაბლა რევერსიული წერტილის მისათითებლად, მწვერვალის მიმართულებით. შესვლის და გასვლის ფასები ამ ნიმუშით განისაზღვრება. შემდეგ მაგალითში ტრენდის ხაზი აერთებს ხარის ტრენდის სამ წვერვალს. შემდეგ ფასმა გაიარა ტრენდის ხაზი, რომელიც მოქმედებს როგორც წინააღმდეგობის ხაზი მწვერვალის მიმართულებით. ბოლო დათვის შთანთქმელი სანთლის ნიმუში ყალიბდება ტრენდის ხაზზე მაღლა რევერსიული წერტილის დასადგენად დათვის ტრენდისთვის. სავარაუდოა, რომ ფასი შემცირდება შესვლის ფასის გავლის შემდეგ. ამ სტრატეგიების მყისიად მისაღებად PFOREX Assist-ის აპლიკაციის გადმოწერა შეგიძლიათ App Store-ში და Play Store-ში. უნდა აღვნიშნოთ, რომ PFOREX-ის ყველა სერვისი წარმოდგენილია როგორც ინფორმაცია და არა როგორც შეთავაზება ან რჩევა. ამით ვასრულებთ მიმდინარე სესიას. მომავალ შეხვედრამდე.